მოგესალმებით. ახლა ჩვენ ვართ ლილო არენაზე და ვემზადებით პირველი მაისის King of Drift-ისთვის. ამ ვიდეოში თქვენ რაც გაინტერესებს, ხშირად დასმკითხებზე ვეცდებით რომ გაგცეთ პასუხები და მეტი დეტალები მოგაწოდოთ. მონაწილეობა შეუძლია ნებისმიერ ადამიანს, ვისაც აქვს მართვისმოწვევა ან საავტომობილო ფედერაციისგან მინიჭებული სპორტული ლიცენზია. მხოლოდ უკანა და ყავს უკანა წამყვანი ავტომობილი, რა თქმა უნდა. მხოლოდ უკანა წამყვანი ავტომობილებით იქნება მონაწილეობა. არანაირი შეზღუდვა არ არის არც დუგებზე, არც პლასმასებზე, არაფერზე, არც საბურავებზე, ნებისმიერი საბურავით, ნებისმიერი უკანა წამყვანი მანქანით შეგიძლიათ მოხვდეთ და მიიღოთ მონაწილეობა. კი, გამარტოთ ესეთ რაღაცა, მაგალითად ვიღაც რომ მოვიდეს და სპორტული საბურავი დააყენოს. ან სპორტული საბურავი არაფერ უპირატესობას არ მისცემს აქ, პირიქით მე ესე ვიტყვი, უფრო ღარიბი იქნება შეჯიბრის მერე, მეტი არაფერი შეიძლება. ხო, ეგ იქნება, თორე ხო ყველა რა სიმძლავრეს აქ, იმის მიხედვით იბუქსაებს რა მორჩა და ანუ იმას ხომ მოჭიდება უფრო მაღალი აქ, აქ მოჭიდება ნაკლებად გჭირდება, აქ უფრო მეტი სიზუსტე გჭირდება რა. ასე რომ ნებისმიერი მანქანა რაც ყავთ არ მოგერიდოთ, მოდით და ვიაროთ ერთად. კი. კარგი კითხვა. ნახე, რა ხდება? ანუ სამოყვავლო შეჯიბრება, ჯერ მოდით ჩავშალოთ. სამოყვავლო შეჯიბრება ნიშნავს იმას, რომ ყველა შეუძლია გამოსვლა. პროფესიონალურ შეჯიბრში შეუძლიათ მხოლოდ პროფესიონალებს გამოსვლა. ანუ პირველი ამით დავიწყებ განმარტებას. მე მეორე. თავარი არის ყოველთვის რომ როგორ ღაც, ანუ მარტო გამარჯობა არ არის, ანუ ჩემ მაგალითად შემიძლია მილიონი მოვიყვანო, ნებისმიერ შეჯიბრზე, ნებისმიერ მანქანით გამოდიოდი ხოლმე, იმიტომ რომ ის პროცესი მსიამოვნებს, ამ თავარი არის პროცესი. არა გამარჯობა და მეორე იმისთვის რომ გავიზარდოთ, ყოველარენში გვჭირდება შედარებითობა. ანუ თუ ვიღაცას არ ვედრებით, ან რაღაცას არ ვედრებით, მაშინ თამასა დარჩება დაბალი, მე კიდევ მაქვს იმის ამბიცია და პრეტენზია, რომ ჩვენთან საქართველოში 2-3 წელიწადში ყველაზე მაგარი დრიფტერები უნდა იყვნენ და მთელი მსოფლიო უნდა დავაჩოქოთ. წერტილი. ანუ მე დავამატებ, რომ დრიფტი, მთელი მუღამი დრიფტის არის წყოში სიარული. თუ გავაკეთებთ ისეთ კლასს, სადაც მოყარულები ივლიან მარტოები, ყოველთვის დარჩებიან მოყარულებად და 10 სეზონი რო იარო მარტო და 10 ჯერ გახდე ჩემპიონი, წყულში სიარული მაინც არ გეცოდინება. ამიტომ გადავწყვიტეთ რომ გავაკეთოთ ისე რომ მოყარულებს შეეძლოთ, შეიძლება 4-ეულში 4-ე მოყარული გავიდეს. ამის კარგი მაგალითია თუნდაც აი ბოლო დრიფტ პარტიზე რაც მოხდა. ბევლუდიც იყო გამოსული, კოდუაც იყო, ანუ პრო კლასის ბიჭები იყვნენ გამოსულები, მაგრამ ვინთერ დრიფტ პარტი ორმა მოყარულმა მოიგო. ასე რომ ყველაფერი ხდება, ნუ რავი ნუ გაინაღდებთ ადგილებს და ნუ რავი ნუ გადაიწურავთ იმედებს. ხო, თან კიდევ უფრო მეტად რომ განმარტო, ვინაიდან სიჩქარე მაღალი არ იქნება და ამისი ტესტი რო გავაკეთოთ, არ მოსულა სკოლის მანქანა 2 და 8. გავაკეთოთ. 2 და 8. 2 და 8. ჩეულებრივი მანქანა. ხო, არც პადვესკა აქვს. არც პადვესკა აქვს. არც მოხვევა აქვს. ხო, არც მოხვევა აქვს და 2 და 8 არის. ანუ თუ ამითი გავიარეთ პრინციპში, ესე იგი ნებისმიერ გაივლის. და ბორბალიც არა აქვს, ხო, ზამთრის ბორბლები აყენია და წინები გაცვეთილია. ანუ ეს მანქანა პრინციპში ეხლა ვიყიდეთ სკოლისთვის, ჯერ არ არის გაწყობილი და აი როგორიც ვიყიდეთ ეგეთივე ვერსიით ვცადოთ. სპორტული საჭეც კი არ აყენია, ხო, ქარხნული როლია. სავარძელზე შინ საღვედე არაფერი არ არაფერი არ. დიდი ხანი ეს გადავეჭვი იმას რა. ეს ნელ რაღაცა ცეპლენის ამორტყმას და და ყველაზე მოკალი ძირა არის რო ვეღარ აკორექტირებ მე, ანუ ხელის მოხრჭი ვარ, მოიცა რითი ვარ ეგარ გვინდა რომ აი ამოცი ხელის მოხრჭი საერთოდ არ მოხრჭი არ მუშაობს. რიტერი ვარტიარი ვარ იჭედება, მაგრამ არ მუშაობს. თან ზამთრებზე და დაშვებულზე, იმიტომ არის საერთოდ დგას უკანა ნაწილი რა. თან ან მარცხენა ფეხსაც რო იყენებ მუხრჭები ტყვიცი არის, ანუ ქარხნული აბეს თუ რაღაცა უყენია რა. აი მინიმუმს კამზე უნდა იჯდებოდე რა.
არ ნავარდებოდეს კა. ჟიურის შემადგენლობა იქნება რა თქმა უნდა მაღალკვალიფიციური. იქნება მაღალკვალიფიციური მევლუდი, მაღალკვალიფიციური კირვალი და მაღალკვალიფიციური მიტო. სამწუხაროდ ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ შეჯიბრზე ვერ გამოვდივართ. ჩვენ შეჯიბრზე ვერ გამოვდივართ. ვიღაცისთვის საბედნიეროდ, ვიღაცისთვის სამწუხაროდ. რაღაცა მსგავსი იქნება. ესეთი ცუდი მანქანით არ მოხვიდეთ, მაგრამ ესეთი ცუდი მანქანითაც შეიძლება გავლა. როდის იქნება? ხო, უკვე ყალიდან, ანუ ტრასას ახლა რასაც დავალაგებთ, King of Drift-ამდე ეს ტრასა იქნება დალაგებული, ანუ სავარჯიშო სეზონი იხსნება King of Drift-ის. ჩო, ყალიდან შეგიძლიათ მოხვიდეთ და ივარჯიშოთ. პირველად დღეს გადაეცემა 500 ლარი, ფშ, ქეშად და იქნება 1000 და მედლები მეორე მესამე ადგილზე. და სამახსოვრო პრიზები. და სამახსოვრო პრიზები. კი, შეიძლება რამდესაც გინდათ იმდეს გამოდით ერთი მანქანა. თავარია მანქანამ გაუძლოს. წინასწარ მანქანას შეუთანხმეთ ექსაკეთრო. კულები როგორც უკვე თავიდანვე ვთქვით, არის უშუალო დავალებებზე, რომელ დავალებასაც გრაფიკულად დახაზულს დავდებთ, როგორი იქნება და რა თქმა უნდა, ის ჯემი მოგონილი 30 კულა, რომელიც თავიდან ბოლომდე. ხო, გახსოვთ, 130 კულა არის შეფასება. განა 100 ან 10? ხო, 100 არის დავალებების, 30 არის უშუალო ჯიური წყვეტს, ვინ შეასრულა მაღალხარისხიანი დრიფტი, მაგრამ რა თქმა უნდა, გავითვალისწინებთ სიმძლავრეს და შესაბამისად, ნუ საბურავებიდან კვამლი და რაღაცები ლამაზი არის, მაგრამ პრიორიტეტი არ იქნება. ხო, ანუ ზუსტად დეტალებს რა თქმა უნდა ბრიფინგზე გავივლით ყველაფერს და ყველას კარგად აგიხსნით, ვინ როგორ უნდა იაროს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ხო, ძალიან საინტერესო ტრასა გამოდის, დაღმართიც არის, აღმართიც არის. კარგი სამუშაოა, ანუ ტექნიკურად საკმაოდ სამუშაო გექნებათ. ძალიან კარგი გზა. ფაქტობრივად არ არის მარტივი გზა, ანუ ჩასვლა უნდა, ამოსვლა უნდა. ანუ სამუშაო ვერ მაგრამ დაღმართე სხვადასხვაად იქცევა რა. ანუ იქ მეტი არ უნდა მოგივიდეს, ვიდრე გაგექცევა, ძირება, ანუ კარგი სამუშაო გზაა. ნუ ტექნიკური გზა იქნება, ჟიურიში გავერთობთ. ჟიურიში ძალიან გავერთობი და მონაწილეები ძალიან გაერთობა. ერთ-ერთი გემრიელი სამუშაო გზა არის. შეფასებისთვის, ანუ განსხვავება ზიოლად იქნება, ხლა ყველა ვარიანტში პირდაპირ ეთერის გვექნება, ანუ ჩანაწერი მე გვექნება, ყველან ახავს თავის გავლა, ზატო შემიიღო შეფასება, ან შეფასება. ყველაფერი ხელის გულზეა და ძალიან ტექნიკური გზაა. მოკლედ მე მომწონს. ასე რომ გელოდებით პირველში არ მოგერიდოთ თქვენი მანქანების გამოჩენა.